მიწისა, ვინცა მუწამისა, ძველშემოსილისა, საკურთხევლის მომხმენისა, გიორგისათა და ღვიცისა მამისა ჩვენისა სერაფიმესი და წმინდათა და მართალთა მშობელთა ღვთისათა იოაკიმ და ანასითა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალნეს და გვაწყობნეს შენ, ვითარცა სახიერას და კაცთმოყვარე. წმინდა შინა დაძინებასა, საუკუნო გამსვენება მიხმარვე უფალო სულსა, მონისა შენისასა და მიეძღვა საუკუნო ხსენება. მოიხსენეს სასუფეველი წარწერა დროს ახლად შესუფებულს მონას ღვთისას და უფე სერაფიმეს ჩვენს საყვარელ მეუფეს ჩვენ ერთად ვიყავით გამორჩეული სამღვდელმთავრო კანდიდატები და მე როცა გავიგე რომ მეუფე სერაფიმე იყო გამორჩეული, ძალიან მიყვარდა იგი, ძალიან პატივს ვცემდი, დიდი ხატრი მქონდა მის, რადგანაც მასთან ერთად ეს ვიყავი გამორჩეული, ეთქობა მეც რაღაცა სიკეთე, ჩემშიც რაღაცა დაინახე ცუდი, ესეთი მქონდა განცდა მაშინ. მეუფეს მე ვიცი რომ სოხუმში და ეს ბოლო მშვიდობი როცა იყო იქიდან ვიცნობ მეუფეს და შემდეგ მე ჯერ ვერ კიდე მაშინ ერში ვიყავი, მაგრამ გადაწყვეტილი მქონდა უკვე სამონასტრო ცხოვრება და როდესაც აი მეუფე მე ფოკაში გავუშვეს, ჯერ კიდე ერის ადამიანი ვიყავი და როცა მას შევხვდი იქ და ახალი მუხტარი იყო კომანში ეს ჩვენი მამა ანდრიას მკვლელობის ამბავი და საოცარი იყო ჩემთვის აი მეუფესთან შეხვედრა მაშინ მამა სერაფიმესთან, როდესაც გაიგო რომ მამა ანდრია ესე აღესრულა მოწამეები და რაღაც ისეთი ჩემთვის გასაკვირი ესეთი სიხარული მქონდა, რომ აიო მეო გავირცევაო ამბობდა, ესე იგი ნეტარ მე გამიშვებდნენ ვიყავ იქო, მაგრამ აი მე არა ვარო მაგის ვირცვი, ესე ამბობდა, თორე ისე ნატოვდა, აი შენატოვდა მამა ანდრიას, ესეთი საოცარი იყო მისი სარწმუნოება. საერთოდ მისი აი ეს აი გულწრფელობა, საოცარი გულწრფელობა ჰქონდა მეუფეს და მართლა აი ამ ბავშვივით რაღაც აი რაღაც ძალიან გული დავწვიტა, გამოკვლეველი არის მართლაც უფლის განგებულება და ესეთი სიკეთე, რომელიც აი მე მეუფეს ძალიან დიდად მქონდა სიკეთით იყო შემკული და ამით დაცული არის მრავალი ადამიანის მიზანი სიყვარული, ჩვენ რაღაც გვაიმედებს იმას ის, რომ ეს სიკეთე მას თან გაყვება სასუფეველში და მას გამოსვენებს უფალი, სადაც მართლადნი განისვენებენ. რაც ვიზიარებთ ყველა მოყარებას. მამების, დედების, ოჯახის წევრების, რა ვიცი, აი თქვენ თემურს პირადად ცნობდით და კიდევ ერთხელ, რა ვიცი, ზიარეთ ამ ხალხს. მაგრამ მწუხარება რაღაც ძალიან პირობითი რამ არის ქრისტიანისთვის მაინც. მწუხარება რაღაც სიხარულად გაგაქცეული იყოს მეუფესთვის და ჩვენი ჩვენთაგანისთვის. ჩვენთან არსად. არსად.